ჩვენ შემოგთავაზებთ ვინ იტყვის ექსპრომტად ყველაზე ლამაზად და ყველაზე კარგად ლექს. ლექსის ლამაზად წაკითხვა შეგიძლიათ? ლექსის ლამაზად წაკითხვა. არა, უნიჭვარ საში. არა და ქართველები ნიჭიერები ვართო. ლამაზად ლექსის წაკითხვა შეგიძლია? არა. რატო? არ შეგიძლია. iPhone, iPad, და ლექსი წაკითხვა არ შეუძლია. ლევანი იტყვის ლექს, ლექსი თქვი რა ლევანი და მე შენ გაგირიგებ კაი გოგოს. ორშაბათს გოგონა გავიცანი. გოგონა ნახატი ყალმისანი. მისი ღიმილი და დალალები სამშაბათს გამიხდა საფიცარი. გათენდა მეორე ორშაბათი ისევ შემეფეთა ეს უღმერთო. ელამ დამი არა კოჭებ ამდის. დილამ შვიდობიცას გისურვებო. აქეთაც ქარაფებია, იქითაც ქარაფებია. მოკვდები არაფერია, ვიცოცხლებ არაფერია. სამშობლო შენთვის მოკვდები, ეს ჩემთვის ყველაფერია. ეს ეძღვნება უკრაინელ ხალხს რა. თვის მხოლოდ მზეა, სულ ყველაფერს ვეგებები მთვრალი. დეშ! დღეს ხომ შენი დაბადების დღეა. და ჯინჯი. აუ ლექსი გითხარით? რაქვია სახელი? მე, ლანა. მინდა გითხრა ჩემო ლანა. მე ვარ შენი ფანი, რომიცოდი როგორ მომწონს შენი სანაკალი. მადლობა. ბატონი ინტერნეტის სპეციალისტი, სახელი არ ვიცით, რა თქვიათ? ბატონი დავითი, გვეწყვის ლექს. მანდ მომეწონა სიმღერა მომღერეთ? ვიმღერეთ, სიმღერა ვიმღერეთ. თქვიათ მეცაკვავით. აბა, მინდა ზურები გაზაფხულის ღრუბლებს მოვაწვიმინო. ვაირა შორს გაფრენილა ჩემი ჟღარი მიმინო, ჩემი ჟღარი მიმინო. ვი მსტიტელნა ელვიცა, но всё же я люблю тебя. აი მე ძალიან დიდი მადლობა. აი ჩვენც გვიყვარხართ და ჩვენც გისურვებთ. გაიხარეთ. მე მიყვარს შენი, ყველაფრის მთქმელი, ჩაფიქრებული, ნაზი თვალები. მე დაგიტოვე ფანჯარაში ობლად ვარდი, პირველი ნახვით რომ შემიყვარდი. ეს არის ჩემი პირადი პატარა ესეთი ლექსი. ქენი ლექსია? აი მაგალითად რას ნიშნავს? მე დაგიტოვე ფანჯარაში ობლად ვარდი. ხო, ობლად დაუტოვეთ ვარდი. პირდაპირ ნიშნავს. არ არა იყო იმან, ხო? არა, რატო უბრალოდ ერთი ცალი დაუტოვე ფანჯარაში? მეტი ფული არ გქონდათ? არა, ერთი უბრალოდ რომანტიულია ჩემი აზრით, ვიდრე რაღაცა 4000 ვარდი. ხო? თქვენ ახლა ერთი უფრო მოგეწონებათ და რაღაცა განსხვავებული თუ 4000 ვარდი. არა, მაგასაც რა? ერთი ვარდია ჩუკეთ, მე რა? არა, ლექსი მინდა რომ მითხრან, მე წინა. აი რა მოწყენილი თვალები მო. პარასკევობით საჩხერეში გავყიდდი სიმინს, მე უღლეს ჩემსაც ჩითის კაბას უყიდდი იმით. სოფლის სკოლაში ჩემი ორი ბავშვი ცივლი და ბიც ალბათ ვანო ერქმეოდა გოგოს ივლიტა, რომ არ ამეღო ხელში ციგნითო ხიმჭეროდა, რომ არ გამედგა ფეხი ჩვენი კაკლის ჩერო. შენ ერთი გამიგე და ჩემა დაანგრეულ ცხოვრებას ამიგე. ეხალი ციგანი, ეხალი ციგანი, გამანე ვეიდამო. დარი დარი და შენში მიყვარს ხმერთი. შენ რა იპოვე ჩემში? შენ წმინდა სანთლის ღვენთი მეგაფანტული ხრეში. მე შენში მიყვარს ხმერთი, ტერფებთან გინთებს სანთელს. მე ძლიერ მიყვარს ის ფერთოვლის ქალწულებით ვითხილიდან ფენა, წუხარე გრძნობა ცივი სისოვლის და სიყვარულის ასე მოთმენა. წადდი, მწადდი, შენ არ იცი როგორ მწადდი. ეგ სიტყვები ნეტავ, სულ არ გამეგონა, მინდა გეულო ჩემთან ერთი წელიწადი. არია რე, წადი შენი დედაცმო. ლამაზი ქალი სხვისია, ლამაზი ქალი მტრისას. თავს მოგჭრი ძმაო ნისიად ისეთ რამეებს გიზამს. ჭკვიანი ქალი რად გინდა, ჭკვიანი ქალი მტრისას. თავს დაგაჯდება, გაქურდავს და გამოგიხმობს ტვინსა. დიდარი ჭირვეულია, დიდარი ქალი მტრისას. ღარიბი სულ წასულია სხვისი შეაცდეს გისა. მისი ლექცი არც ეს არის? არ ვიცი. მარა კაია რა, ძალიან კაია.
ძალიან დიდი მადლობა. შეძლებია ბიჭკაი ლექსი თქმა და რას ვერჩოდით? ან რას ვერჩოდა რა ჯანდაბის ლექსი მითხრა? ეს ძალიან ძნელია, ტკივილის მოთმენა, ხან კი არა რეალური სიტყვების მოსმენა. მინდა მეგობარო საერთოდ არ გიყვარდე გასაჭირში გთხოვე ხელი, იმწასო მიმაგდე. ჩემში მეგობრობა იწევს ზისხს, მახსენებს ხილს, ხაკი დაღურვილ სისხს, ვიღაცა მოვა მეტყვის, მე შემჭირდები იტყვებს ან კუდარ თავს, მე შემჭირდები ამ სიტყვის, ატვიჩაეთ გიდგები რომ ძლიერ ცდებით. ამან იქნებ ლექსი ცოდესა? მითხარი, აბა ლექსი მითხარი, ლექს. ლექსები არ იცოდით კინტოებმა? Вечер, ты помнишь, вьюга злилась, на темном небе мгла носилась. Стрела, как белое тепло, все так же в облаке темнело. И ты красивая сидела. А нынче посмотри в окно. Под голубыми небесами, великолепными коврами, глядя на солнце, снег блестит. Мизунда, на ини! Бендена рари, консерватория, шивитома. Калеби, განსაკუთრებით კალები ქალაქისანი. თქვენ არ გეკონოთ ისინი ტირიფი არაგვისანი. წფელია მათი შრიალი კვიტი მიც მათი წფელია ტირიფზე ნამუსიანი ამ ქვეყნად არაფერია. შეზარხოშებული პოეზია. Да кали титкос, მაგრამ გრძნობდი რომ არ მინდა უგრძნობდი სული უნებას ითხოვს. ვიხსენებდი მის ორ ნათოს ცისფერსკებს რომ ხორცნიდა და ხვდებოდი როგორ მათროს ის კი ალბათ სხვა სკოცნიდა. შეხედეთ ესე იგი უკეთია, შარფიც უკეთია, მიხვდები რომ პოეტია. თუ არის შემყურეს განწყობა მაქვს ახლა ისეთი. შორს სურს გავიქცე. გავიქცე და გადავიხვეწო. რომ დავიხვეწო და გიპოვნო სწორედ ის ერთი, ვისთვისაც მე ვარ უსაზღვროს და სულ ერთი ბეწოც. რა ჩააბარე? რა ჩავერევი და ზოგადად მსახიობებს არ ეკითხებიან ეგეთ რაღაცებს. არ ეკითხებიან? მე რო კითხო რა უჭირს? აი, არაფერი. არც არაფერი. ეს არის ნაციონალი. სკამი გააკეთე? აბა როგორ? აი, ხა, ხა. ხოცები რა გააკეთე? ეს არის ნაციონალი. გეუბნები. არა. რა უჭირს ნაციონალი? რა უჭირს? გააკეთე რა სკამი გააკეთე. ალბათ სკამი არის ჩვეულებრივად ისი, აი რაღაც ხო, ხო, მეტი არა. ისეთი რაღაც დაკურთული ის არის. ან ხაი და ამას იმისკენ აქვს მიდრეკილება რაღაც წერვალებს კიდე ერთ გავიქე. ო, იმიტომ რომ აი ესეთი თემა ხო, ტახტი უფრო არის ვიდრე სკამი. დამთავრდა ზამთარი, იფეთქებს მაისი. სიფხიზლის მიზესი გათავდა დამისხით. ამდენი ღვინისმით გაშორდა ფერიკანს, მე მაინც ვიძახი in vino veritas. I'd like to lean into the wind and tell myself I'm free. But you're so what